ქუთაისის მეშვიდე მოწვევის საკრებულოს იურდიულ საკითხთა კომისიას იურისტი თეა ჯუღელი ხელმძღვანელობს. მისივე თქმით, ის მზადაა საგანმანათლებლო სფეროში მიღებული 20-წლიანი გამოცდილება ქალაქის განვითარებას მოახმაროს. ასევე მზადაა პასუხი აგოს იმ რეკომენდაციების სამართლებრივ მხარეზე, რომელსაც გასცემს. აქვს პატივი განმახორციელო აკადემიური საქმიანობა საქართველოს რამდენიმე უმაღლეს სასწავლებელში და ეს გამოცდილება, რომელიც 20 წელია უკვე მაქვს, 21 წელი დაიწყო, ამ შემთხვევაში ჩემი ქალაქისთვის მინდოდა, რომ როგორმე გამომეყენებინა. იურდიულ კომისიას აქვს ვალდებულება სარეკომენდაციო დასკვნები გასცეს, კონსულტაციები გაუწიოს, ასე ვთქვათ, გარდა ამისა წერილობითი დოკუმენტაცია იყოს სამართლებრივად გამართული, ამ გარდა იმისა, რომ ჩვენ ყავს აპარატში იურდიული სამსახური, იურდიული კომისია პასუხისმგებელი იქნება ყველა რეკომენდაციის სამართლებრივ მხარეზე, რომელსაც გასცემს საკრებულოსთვის.